რა გახდა 4 წლის ბავშვის სიკვდილის მიზეზი? გორში მცირეწლოვანი სავარაუდო ჩუტყვავილას ვირუსის გართულებით დაიღუპა. ოჯახი ტრაგედიის სავარაუდო მიზეზად დაგვიანებულ სამედიცინო მომსახურებას ასახელებს. ამ ძიმე ამბის დეტალები ჩვენი კორესპონდენტი გიორგი ახალკაცი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, გისმენთ. ნინო, 4 წლის თომა წიქარიძეს ჩუტყვავილას სიმპტომები დაახლოებით 1 კვირის წინ განუვითარდა. მას მშობლები სახლის პირობებში ოჯახის ექიმის რეკომენდაციის საფუძველზე მკურნალობდნენ, თუმცა მცირეწლოვანის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების შემდეგ გადაიყვანეს კლინიკა გორმეთში, თუმცა როგორც ოჯახის წევრები ამბობენ, მას სათანადო სამედიცინო დახმარება ადგილობრივმა ექიმებმა არ გაუწიეს, რის შემდეგაც უკვე 4 წლის ბიჭი წაიყვანეს თბილისის მიმართულებით, რათა გადაეყვანა ციციშვილის სახელობის კლინიკაში, თუმცა მცირეწლოვანს გზაში გული გაუჩერდა. თბილისში უნდა წაგვეყვანა და უკვე ძალიან ცუდად რო იყო. იავ ნანა გადმოიტანეს გორმენთან და მივიყვანეთ იქ. რო შევიყვანეთ ხელში გადასვენებული ბავშვები. ვაინ გამოიტა ექიმი. უინე ჩუტყვავილა აქვსო, აქაო როგორ მივიღო ეგრე მითხრა. ეუბნები ექიმსა, რომ ჩქარა ცუდად არის, ან გადასხმა გაუკეთეთ, ან რამე იმეთქი და მოიცაო, ჯერ ისტორია უნდა შევავსო. დავავლეთ ბავშვსახელი და ერთი არ უცქია, რომ მოიცადი აქ გაუკეთებ პირველ დახმარებასა. არა, პირდაპირ გამოვიწაცეს და წამოვედით, უკვე გონება დაკარგა ბავშვმა, უკვე ახლო ვიყავი საავადმყოფოსთან და რა უკვე გული ჩუტყვავილა გუნდა დამძიმდა. როგორც ყოველთვის გორმეთში გული გრილად მიიღეს და წავედით თბილისში, მაგრამ ვერ ჩაუსწავდივა. დედას ჩააკვდა ხელებში. როცა მიხვალდა 1 საათი ჭირდება იმას, რომ რეანო მობილი მობილიზდეს, ან საერთოდ რაიმე გაკეთდეს. ბავშვს ჩუტყვავილა აქვს და ვერ შევიყვანთ ოთახში, სად ოთახში ვერ შევიყვანთ, გადასმას ბავშვს ვერ გაუკეთებთ. ხო შეიძლება მისაღებში და ჰოლში გაუკეთო ბავშვს გადასმას, ადმე თუ შენ გულგრილი არ ხარ. კლინიკა გორმეთში ჯერჯერობით სატელევიზიო კომენტარი ამ საკითხთან დაკავშირებით არ გაკეთებულა, თუმცა საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში აცხადებენ, რომ მშობლებმა ბავშვი ამბულატორიული მომსახურეობის მიღების მიზნით მიიყვანეს, თუმცა მოგვიანებით თავად გადაწყვიტეს, რომ გადაეყვანათ თბილისში ერთ-ერთ კლინიკაში. როგორც გითხარით, 4 წლის თომა გზაში დაიღუპა, მას გული გაუჩერდა. ჩვენ ვესაუბრეთ ციციშვილის სახელობის ექიმს, რომელიც ამბობს, რომ კლინიკა კაში შეყვანის დროს მცირეწლოვანი უკვე გარდაცვლილი იყო. დავნაყარი იყო ჩუტყვავილაზე, ანამნეზი ციციტრო იყო ჩუტყვავილა, მეშვიდე დღე იყო ავადობის და ჩვენთან შემოვიდა გულის გაჩერების, გაფართოებული კუკებით და სუნთქვის გაჩერებით. მაგას კიდე უკვე კლინიკური სიკვდილი. რაში ტრანსპორტირების სურათ იყო, მშობელს ჩვიდინებით მოყავდა და ჩაუტარდა რეანიმაციური ღონისძიებები, მაგრამ უშედეგო. დღეს დილას გარდაიცვალა. ჩვენთან შემოვიდა და დაახლოებით 1 საათი წარმოფილო ჩვენთან. პრაქტიკულად გარდაცვლილი იყო. 4 წლის თომას სიკვდილის მიზეზი რა გახდა, ამ კითხვას პასუხი უნდა გასცეს ექსპერტიზა. მცირეწლოვანის ცხედარს ექსპერტიზა უკვე ჩაუტარდა.